გაიანაში, ესე კი ბოსაკვატორიაში ნავთობი კომპანია ExxonMobil-მა ჯერ კიდევ 2015 წელს აღმოაჩინა, თუმცა მისი მოპოვება 2019 წლიდან დაიწყო. მას შემდეგ კი გაიანას ეკონომიკური წინსვლა არ ნახულია. 2022 წელს ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტი 47.8%-ით გაიზარდა, რაც თითქმის 5-ჯერ მეტია ვიდრე მეორე ადგილზე მყოფი ფიჯის ეკონომიკური ზრდა. გასულ წელს ქვეყნის ეკონომიკის ზრდა კვლავ სენსაციური იყო და 33% შეადგინა. 2019 წელს გაიანაში მოპოვებული ნავთობი თუ დღეში 1200 ბარელი იყო, დღეს ეს რიცხვი 645000 შეადგენს. New York Times-ის მიხედვით გაიანამ ნავთობით 3.5 მილიარდი დოლარი შემოსავალი მიიღო. ქვეყნის ხელისუფლება კი 2030 წლისთვის ამ შემოსავლის 10 მილიარდ დოლარამდე ზრდას ვარაუდობს. უეცრად გამდიდრებულ და შესაბამისად ანალიტიკოსების მიერ უცნაურ ეკონომიკად შეფასებულ ქვეყანაში შემოსავლები გონივრულად იხარჯება, ძირითადად მომავლის ინვესტიციებზე, ინფრასტრუქტურის ჩანდაცვის, განათლებისა და სოფლის მეურნეობის გაუმჯობესებაზე. გარდა ამისა, სახელმწიფომ პირობა დადო, რომ დააფინანსებს პროექტებს, რომლებიც კლიმატის ცვლილების წინააღმდეგ მუშაობასა და ნავთობისგან მიღებული ზიანის ანაზღაურებას ითვალისწინებს. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ქვეყნის ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ეგრეთ წოდებული რესურსების წყევლა თავიდან აირიდოს. უცნაურ ეკონომიკებზე საუბრისას ცხადია ახალი ზელანდიაც გვახსენდება, რომლისთვისაც რძეს ზუსტად ისეთივე მნიშვნელობა აქვს, როგორც ნავთობს გაიანასთვის. ქვეყანაში დიდი ხანია, რაც რძის მრეწველობა ეკონომიკის მთავარ საყრდენად ითვლება, საიდანაც ბიუჯეტში ყოველწლიურად 6.800 მილიონი დოლარი შემოსავალი მიდის. რძეს, რომ კოლოსალურად დიდი გავლენა აქვს ქვეყნის ეკონომიკაზე, ამას რამდენიმე პრეცედენტიც ადასტურებს, როდესაც ექსპორტზე შემცირებული მოთხოვნის გამო ახალმა ზელანდიამ მილიარდობით დოლარი იზარალა. ამჟამინდელი მოცემულობით ამხრივ ყველაფერი წესრიგშია. მოთხოვნა და პროპორციულად ფასებიც ზრდის დინამიკას აჩვენებს. სხვა ქვეყნებისგან ბუტანი გამორჩეულია იმით, რომ ქვეყნის ხელისუფლება ეკონომიკის შესაფასებლად თლიან შიდა პროდუქტსა და პროდუქტიულობაზე კონცენტრირების ნაცვლად უპირველესად თლიან შიდა ბედნიერებაზე ზრუნავს. არ მოგესმათ, 800000 მოსახლეა ჰიმალაის პატარა სამეფო. ეს ინდექსი ჯერ კიდევ 2008 წელს შემოიღო და ის ქვეყნის კონსტიტუციაში ჩაწერა. ინდექსი 33 ინდიკატორისგან შედგება, რომლებიც მოიცავს ცხოვრების სტანდარტ ჯანმრთელობას, განათლებას, ფსიქოლოგიურ კეთილდღეობას და ასე შემდეგ. ადამიანზე ორიენტირებულმა მიდგომამ სასურველი შედეგი გამოიღო. შემცირდა სიღარიბე, ამაღლდა ცხოვრების დონე და ეკონომიკის საშუალო წლიური ზრდა 7.5%-ამდე გაიზარდა. ერთ დროს სრულად გაღატაკებული ბუტანი დღეს საშუალო შემოსავლის მქონე ქვეყნად პოზიციონირებს. უცნაურ ეკონომიკას უწოდებენ ირლანდიასაც. საქმე ის არის, რომ 2016 წელს ქვეყნის ეკონომიკამაც განსაცვიფრებელი 26%-იანი ზრდა დააფიქსირა. მოგვიანებით კი ეს მაჩვენებელი 34.4%-ამდე გაიზარდა. ამ ყველაფრის ერთ-ერთი მთავარი განმაპირობებელი ფაქტორი კი ის არის, რომ სწორედ ამ წელს Apple-მა აქტივების მნიშვნელოვანი ნაწილი სწორედ ირლანდიაში გადაიტანა და არამხოლოდ Apple-მა. დაბალი კორპორაციული გადასახადის გამო ქვეყანა მრავალ ეროვნული, ძირითადად ამერიკული კომპანიებისთვის ნამდვილ სამოთხედ და აქტივების საიმედო თავშესაფრად იქცა. სარგებელი ორ მხრივია: ევროკავშირის წევრობის, მაღალკვალიფიციური ინგლისურენოვანი სამუშაო ძალის, ასევე ხელსაყრელი საგადასახადო რეჟიმის გამო მრავალ ეროვნული კომპანიები ქვეყანაში მაღალი ღირებულების პროდუქტებს აწარმოებენ, ფარმაცევტული პროდუქტებიდან დაწყებული დასრულებული სამომხმარებლო ელექტრონიკამდე. ამ მოცემულობისა და იქვე ბიუჯეტში შემავალი თანხების გათვალისწინებით აშკარაა, რომ ირლანდიის ეკონომიკის უმნიშვნელოვანესი კონტრიბუტორები სწორედ უცხოური კომპანიები არიან. თუმცა საკითხავია, რამდენად განგრძობადია შეთანხმება. კითხვის ნიშნები კი მაშინ გაჩნდა, როდესაც ირლანდიამ კორპორაციული გადასახადის განაკვეთი 12.5%-დან 15%-ამდე გაზარდა. ეს ცვლილება კი მულტინაციონალური კომპანიებისთვის ცალსახად არასახარბიელოა.